ეროვნული თავდაცვის აკადემიის იუნკერებმა მარტოხელა მებრძოლის კურსი გაიარეს. კურსდამთავრებულებს სერთიფიკატები, ინსტრუქტორებს კი მადლობის სიგელები გადაეცათ. წვრთნები 26 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა და მის მიზანს ინდივიდუალურ დონეზე მებრძოლებისთვის საჭირო უნარჩვევების გამომუშავება წარმოადგენდა, რაც მომავალ ოფიცრებს სხვადასხვა პირობებში თვითგადარჩენისა და ბრძოლის უნარიანობის შენარჩუნებაში დაეხმარება. კურსის განმავლობაში მსმენელებმა საცეცლე, ტაქტიკური, სამთო, სამედიცინო, ტოპოგრაფიული მომზადება გაიარეს და თვითგადარჩენის, მდინარის გადალახვის, სამალავების მოწყობის პრაქტიკული სავარჯიშოები განახორციელეს. რთულები იყო, მაგრამ ყველა თანადგომით, გვერდშედგომით შევძელით, რომ ეს რთულები და გვეძლია, გავიარეთ სხვადასხვა დისციპლინები. ამ ყველაფერმა მოგვცა ის, რომ ყველამ წარმატებით დავასრულეთ და ყველა იუნკერი უფრო სხვა ენერგიით წავიდა ამ კურსიდან. წარმატებით დავასრულეთ მარტოხელა მებრძოლის კურსი, რომელიც საკმაოდ რთული იყო, მაგრამ ძალიან კარგი ინსტრუქტორების დახმარებით სასიამოვნოდ ჩაიარა ამ ერთმა თვემ. ამ მოკლებადაში ძალიან ბევრი კარგი ინფორმაცია მივიღეთ, ასევე პრაქტიკაში გამოვცადეთ ბევრი მნიშვნელოვანი დისციპლინა, რასაც მომავალში აუცილებლად გამოვიყენებთ მე და ჩემი თანამებრძოლები ჩვენს პირად კარიერაში. იუნკერთა სასწავლო ბატალიონის, იუნკერთა პირველი კურსის იუნკერებმა სავალე პირობებში მინიმალური რესურსების გამოყენებით გაიარეს მარტოხელა მებრძოლის კურსი, რაც მათ დაეხმარებათ ბრძოლის უნარიანობის შენარჩუნებაში.